ბანკების შემდეგ თავდასხმა სამედიცინო დაწესებულებაზე. თანხის გატაცების მიზნით ორი შეიარაღებული პირი COVID მიმღებ კლინიკაში შეიჭრა და ცეცხლი გახსნა. იყო რისკი, რომ ბრმატყვია კლინიკის ბოქსირებულ განყოფილებას მოხვდებოდა, სადაც მკურნალობას მძიმე COVID პაციენტები გადიან. ეს ყველაფერი კი იმ დროს, როცა ქვეყანაში კომენდანტის საათია მოქმედებული. ტყვია შემთხვევით გადაურჩა თბილისის ზღვის ჰოსპიტალის დაცვის თანამშრომელი. ბადრი ესებუას მსგავსად თავდამსხმელები ამ დრომდე თავისუფლად გადაადგილდებიან კლინიკაში. შეჭრილების იდენტიფიცირება ჯერაც არ მომხდარა. დიახ, რომელსაც ადგილები და ადგილები ეს შეიარაღებული თავდასხმა თბილისის ზღვის ჰოსპიტალში გამთენიისას კომენდანტის საათის დროს მოხდა. COVID მიმღებ კლინიკაში ორი მამაკაცი, რომლებსაც სახე სამედიცინო ნიღბით ჰქონდა დაფარული, დაცვის თანამშრომლებს პაციენტებად გაეცნენ და შენობაში შესვლა მოითხოვეს. თუმცა კლინიკის დაცვამ იარაღი შენიშნა და უარი უთხრა, რა დროსაც თავდამსხმელებმა მისი მიმართულებით სროლა დაიწყეს. უცნობმა პირებმა შემინული კარი ჩაამსხურიეს, მიმღებში შეიჭრნენ და 3500 ლარი გაიტაცეს. თვითონაც შემოვიდნენ შიგნით. ავი რაც მოხდა აგი ფაქტი სახეზეა თემის და ის თავის ეს ადამიანი ამ დროს კარებსიც ახდა კი რა თქმა უნდა კი და დიდი საფრთხის ქვეშ იყო ჩემი თანამშრომელი სტროლის დროს კლინიკის მიმღებში იმყოფებოდნენ მორიგე ექიმები. თავდამსხმელები მათაც დაემუქრნენ და სანადირო თოფით ცეცხლის შენობის შიგნითაც გახსნეს. ექიმები ყვებიან, რომ ტყვიის გადაუდებელ და ბოქსირებულ განყოფილებაში შევარდნის რისკიც არსებობდა, სადაც მძიმე COVID ინფიცირებულები წვანან. სულ რამოდენიმე სანტიმეტრით დაშორებით, ანუ ტყვიის ტრაექტორიით ჩვენი თანამშრომელი იყო და ძალიან ადვილი შესაძლებელი იყო, რა თქმა უნდა, მოხვედროდა და მსხვერპლი ყოფილი იყო ისევე როგორც ბრმატყვია შესულიყო მიმღებ განყოფილებაში, სადაც პაციენტები წვანან. თავდამსხმელებს ავტომობილი კლინიკიდან რამდენიმე მეტრში მინდორზე ყავდათ გაჩერებული და მათ სავარაუდოდ მესამე პირი ავტომობილში ელოდებოდა. ტერიტორიაზე რამდენიმე კერძო ობიექტია, სადაც სათვალთვალო კამერებიცაა დამონტაჟებული. ობიექტები კრიმინალური პოლიციის სამსახურმა უკვე გადაამოწმა. რაისა გამოძიება მოქმედებები მიმდინარეობს? აფიშებით ჯერ ვერ გეტყვი, ვერაფერს ვერ გეტყვი. იდენტიფიცირებულია ისე? ვერ გეტყვი, ვერაფერს. ან ადგილი თქვა დაზუსტებული საიდან გადმოვიდა? ვერ გეტყვი, ჯერ მუშაობ. კამერები ამოიღე. ეხა მოვედი ამ წუთს. კამერები თქვენს ობიექტსაც არის ხო დამონტაჟებული? კი ბატონო, გარეთ აი ქუჩებზეც ქუჩებს უყურებს ეს ან საუნდტროფოს მხარეს იყურება შესასვლელისკენ ეს კამერა? არ მგონია. დიახ. მარტო შედა ტერიტორიას ოხურებს. აქ თუ არის კამერები დაყენებული, რომელსაც შეიძლებოდა რომ რაიმე დაეფიქსირებდეს? არ მგონია, ვერ გეტყვი. ქვენს ობიექტზეც 24 საათის განმავლობაში დაცვის სამსახური არის, ხო ისე? კი, კი. გამოძიება კლინიკის გარე და შიდა სათვალთვალო კამერების ჩანაწერებს სწავლობს, რომლებზეც თავდასხმა ასახული. უკვე დაიკითხნენ თბილისის ზღვის ჰოსპიტალის თანამშრომლები. დაწესებულება მუშაობას განაგრძობს, თუმცა მომხდარმა სამუშაო პროცესი შეაფერხა. რაღაც მომხდა ინციდენტიო და აი ველოდებით ახლა 1 ნახევარსაათი მოსული ვართ. არუჩი, ანუ დაახლოებით ალბათ 20 წუთია უკვე. გამოძიება ჯგუფური ყაჩაღობის მუხლით უკვე დაწყებულია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ეჭვმიტანილების იდენტიფიცირება ჯერ არ მოუხდენია. მათ 9 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ.